ჯობათ ჩემო მეგობრებო, ჩემი საბორტლეთიდან დღეს ცოტათი მოწყენილი ვიდეო მაქვს. რატომ? იმიტომ რომ ჩემი როგორ ამობენ, იაღლიში უნდა მოგიყვეთ. ნახეთ. პომიდორის, ყვითელი, მხრები. ხო გვიყიდია მაღაზიაში. ამიდორს რო გავჭრით ხოლმე და სუ თეთრი ძარღვები რო აქვს და საშემოთო გემურია და რისი ბრალია. ხო და ვიცი ბატონო, რისი ბრალიცა, მე დავიმართე ეს. და კარგი იქნება თუ თქვენც არ დაიმართებს. ეს ყოფილა მოკლედ იმისი ბრალი, რომ ცოტათი ავურიეთ კვების ამბავი. ეს არის აზოტოვანი კვების მეტობა იმ პერიოდში, როდესაც ნაყოფი წამოვიდა. აი ნაყოფი, ნახეთ ეს ყვარელი ნაყოფი. ხო და მოკლედ როცა ნაყოფი წამოვადგო და მეც რო სულ გიწერდით, რომ აი კვება მნიშვნელოვანია, რომ შეიცვალოს აზოტოვანი კალიუმიანზე, ამ ამბავზე საუბრობ ახლა მე. ამას არაფერი აღარ ეშველება, მე მგონია. რა ვიცი, შეიძლება კი ეშველოს, მაგრამ მოკლედ მგონია, რომ არ ეშველება. მოკლედ ის, რომ ეს ამბავი რო არ დაგვემართოს, როდესაც წამოვა ნაყოფი კალიუმის კვებაზე, უნდა გადავიდეთ უფრო მეტად. ეხლა ეს როგორ შეიძლება გამოსწორდეს, ხო? ეს შეიძლება გამოსწორდეს, რომ აბსოლუტურად უნდა შეჩერდეს აზოტოვანი კვება და გადავიდეთ კალიუმზე. კალიუმის გარდა აუცილებელია რკინის მიწოდებაც, ანუ აი ხელატის ფორმები რომ არის რკინის, მაგისი რეცეპტიც არის და უბრალოდ ახლა ისე მეჩქარება, რომ მაგისი ჩალიჩი და ნერვები არ ამაკ გაფრაზებული ვარ საშინა საკუთარ თავზე. უნდა ჟანგი აიფხიკოს, მერე უნდა დაიჟანგოს და ლალალულ და ქიმიკოსებმა კი იციან ეს ამბავი, მე ქიმიკოსი არ ვარ. მარა ვისწავლე ხოლმე რეცეპტები. მოკლედ ესეთი ნაწყენი ამბავი მაქვს. მოკლედ აი სიყვითელი, მხრები, პომიდორზე არის ზედმეტი მზრუნველობის ბრალიც კი. ამას ახლა გამოვასწორებ როგორ. ერთ ლიტრიანით ნაცარს ჩავურევ წყალში, მოვურევ კარგად, გაფაჩერებ ერთი ღამე, რომ დაიწმინდება. სწორედ ეგ არის კალიუმი, ანუ პირდაპირ დავასხავ 500 გრამს ძირებში. იმისთვის რომ კალციუმი ვაწოდოთ, აი მაგ დაწმენდილ წყალში უნდა შევურიოთ 200 გრამი ძმარი. ამ შემთხვევაში გაზავება არ უნდა პირდაპირ, აი ამ 10 ლიტრიანით 500 გრამებს უცხავთ ძირებში. რკინას, ნუ ცალკე ახლა რკინა აქ არ არის და ანუ ეხლა მე გადავა კალიუმიან კვებაზე, ნაკლებს ვინერვიულებ, იმიტომ რომ აქ მარტო ის პრობლემა არ არის, რომ ვთქვათ მე მივეცი. მე ამას ორმოებში რო ჩავუდე, აი ეს დათუთქული ბალახი სულიად შესაძლებელია ფესვებმა იმას მიაღწია იმ პერიოდში, რა პერიოდშიც უკვე ნაყოფი იყო და ამასაც გავაკონტროლებ მომავალში. ბედნიერებას წარმატებებს გისურვებ. ჩემნაირი შეცდომები არ შეგემთხვათ, სხვა სცენარისთვის არ შემინიშნა, მხოლოდ ამას შემინიშნა და თუნდაც ეს ერთი ჩემთვის ეხლა არის მტკივნეული გამოცდილება და განვიცდი საშინლად, მეწყინა. ხო და მარა გამოვასწორებ და ასე რომ გადავდივართ კალიუმიან კვებაზე, რეცეპტი გითხარით. რკინის ხელატის ის პირდაპირ იყიდება ეხლა და იმას გააზავებთ 10 ლიტრ წყალში და ისე ჩაურევთ და იმ რეცეპტს, რომელზეც ხასიათზე ვიქნები, რომ გამომიკეთდება ხასიათი, მე გასწავლე.